მილიონი სტუდენტური მოძრაობა ვიკავებთ ჩვენივე უნივერსიტეტის ფოიეს და აქედან გამოვხატავთ პროტესტს. ჩვენი ხმა გაჟღერდება ყველგან და ყოველთვის. ჩვენი ხმა იქნება ხმა მაღალი, მტკიცე და ურყევი. ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას გავაგონებთ, რომ ძალა სტუდენტების, ხალხის ერთობაშია. ვუერთდებით ორ მთავარ მოთხოვნას. პირველი, გათავისუფლდნენ რეჟიმის ტყვეები. მეორე, დაინიშნოს ხელახალი არჩევნები. ვუცხადებთ დაუმორჩილებლობას არალეგიტიმურ ხელისუფლებას, რომელიც ცდილობს რუსული სტილის რეპრესიებით ქართველი ხალხის დამონებას. თუმცა ავიწყდება, რომ ამ ქვეყანაში ადამიანები დიდი ხანია იბრძვიან, თავს წირავენ, თმობენ ყველაფერს სწორედ იმისთვის, რომ რუსეთის გავლენისგან საბოლოოდ გათავისუფლდეს საქართველო. არ ვაღიარებთ არალეგიტიმურ ხელისუფლებას, არ შევეგუებით საქართველოს გარუსებას. ჩვენ ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები არ გადავუხვევთ ილიას გზიდან. ვუცხადებთ მხარდაჭერას ყველა იმ სტუდენტს, რომელიც იგივენაირად მოქმედებს საკუთარი საუნივერსიტეტო სივრციდან. ძალა სტუდენტების ერთობაშია, ძალა ერთობაშია. შევდივართ უნივერსიტეტში. ჩვენს უნივერსიტეტში არ გვჭირდება სახის დაფარვა. ეხა.